si sabes cómo usar estas deidas? Pues, გამარჯობა ჩემო ძვირფასებო. მოხარული ვარ რომ ისე მოგზანდით ჩემთან სტუმრად. შეხედეთ მე დღეს ვის გაგაცნობთ თქვენ. ესენი არიან განსაკუთრებული ძაღლები, რომელთაც უწოდებენ პაპილონ პეპლებს და კიდევ მათ ეძახიან საფრანგეთის მეფეების ძაღლებს. ეს ჯიში წარმოიქმნა თითქმის 700 წელს წინათ. ისინი ლამაზები და იშვიათები არიან. იმდენად ზვირადღირებული ძაღლები იყვნენ, რომ მათი ყიდვა მხოლოდ მეფეებს შეეძლოთ. არის ასეთი სასაცილო ისტორია. მეფე გენრიხ მესამემ, საფრანგეთის მეფემ, დახარჯა ძაღლების მოვლაპატრონობაში სამეფო ხაზინის მესამედი და ამის გამო მას ძალიან გაუნაწყენდა ხალხი. იმდენად უყვარდათ ეს ძაღლები, რომ მათ ჰქონდათ არისტოკრატული ცხოვრება. ისინი მონაწილეობდნენ ბალ-მასკარადებში, ხატავდნენ მათ პორტრეტებს მეფეების დინასტიასთან ერთად. მათ შუბნიდნენ სასახლეებს და როცა ხვდებოდნენ, მათ პომპეზურად გზავდნენ. აი, ასეთი საინტერესო ისტორია აქვთ ამ ძაღლებს. და რატომ ეძახიან მათ პაპილონის პეპლებს? იმიტომ, რომ თუ დააკვირდებით, მათ აქვთ პეპელა ყურები. ფრანგულად კი პაპილონი პეპელას ნიშნავს. აი, ასეთი განსაკუთრებული ჯიშის ძაღლები ყავთ სტუმრად. არა, ძალიან მარტივია მათი მოვლა. არ არის საჭირო მათი ყველა დღე დავარცხნა. მათ არ ცვივა ბეწვი. ყველა ფიქრობს, რომ რადგან ძაღლს აქვს დიდი ბეწვი, მათი ბეწვი მთელ სახლში იქნება მოფენილი. ამ შემთხვევაში ეს ასე არ არის. მოდი დასულ ეკვი ქვევი. ნახე რა ლამაზად და თამაშებს კუდს. ისინი არიან თეთრი ყავისფერში, როგორც ჩვენი პატარა გლორია და თეთრი შავში. ეს ძაღლები არიან ძალიან მხიარულები. ძნელია ისინი გააბრაზო და გაანაწყენო. სულ კარგ ხასიათზე არიან და იმდენად ჭკვიანები, არამარტო ბრძანებას ასრულებენ, არამედ თითქმის თავიანთ პატრონის ყველა სიტყვა ესმით. ამიტომ არიან ისინი არაჩვეულებრივი ძაღლები. ისინი ცხოვრობენ დიდხანს. იყო შემთხვევები, როცა ეს ძაღლები 26-28 წლამდე ძმისულან და საშუალოდ ცოცხლობენ 15 წელს. აი, ეს ლეკვი ერთი თვისაა და ჩემი საყვარელი გლორია, პატარა გოგონა, მაგრამ უკვე ძალიან მხიარულია. ჩვენ ყოველთვის გვრჩება რაღაც საკვები, საუზმიდან, სადილიდან და ვახშმიდან. მოდი შევაგროვოთ ეს ნარჩენები და დავაპყროთ უსახლკარო ცხოველები და ფრინველები, რომ ისინი იყვნენ კმაყოფილები, დანაყრებულები და ჯანმრთელები. ისინი ავადმყოფობენ მხოლოდ შიმშილის გამო. ჩვენ უნდა გვიყვარდეს ყველა სულიერი არსება. ჩვენს ქალაქში მომრავლა ძაღლები, რომელიც გაზრდის შემდეგ არასასურველნი გახდნენ. ქუჩას მიაშურეს და უპატრონობისთვის გასწირეს ძაღლი, რომელსაც ერთდროს ოჯახის წევრად მიიჩნევდნენ. ნუ მოვიშორებთ ადვილად პასუხის მიგებლობას, რომელიც მათ წინაშე გვაკისრია. ღმერთმა ერთგულ მეგობრებად გვიბოძა შინაური ცხოველები, რომელსაც ვესვრით, ვურტყამთ, კლავთ. ისინი არაფერს ითხოვენ გარდა პასუხისა სიყვარულზე, რომელსაც უზომოდ გასცემენ. გვიყვარდეს და უპატრონოთ ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს, რომელიც ერთი ლუკმის მიცემისთვის უსასრულოდ მადლიერი იქნებიან ჩვენი. გაესიის, რაც შენთვის უმნიშვნელოა, მას კი კიდევ ერთი დღე სიცოცხლეს აჩუქებს. შინაური ცხოველები. რომელსაც გამოყვა შინაური ცხოველები, ვიყვარდეს, უპატრონოთ მათ. კარგად